მოგესალმებით. ჩვენთვის პატივია შეგვხვდეთ ტურიზმის სფეროს წარმომადგენლებს და გესაუბროთ ახალი ციფრული პლატფორმის რადარის შესახებ. კომპანია რადარი, იურიდიული სახელწოდებით რადარ ჰოტელსი, 2023 წლის დასაწყისში გამოჩნდა ინდუსტრიის ბაზარზე და დღემდე აქტიურად უწევს მენეჯმენტ კონსულტაციას ყველა ზომისა და ტიპის სასტუმრო რესტორანს, გახსნის, რებრენდინგისა თუ ოპერირების ნაწილში. კომპანიის პორტფელში უკვე ათეულ კომპანიაზე მეტი წარმატებულად შესრულებული პროექტია. ჩვენი მიმდინარე საქმიანობის შესახებ ინფორმაცია შეგიძლიათ მოიძიოთ სოციალური მედიის გვერდებზე, როგორიცაა Facebook-ი, Instagram-ი, LinkedIn. ამ ჩამონათვალს დაემატა რადარის ციფრული ვებ-პლატფორმა, რომლის შესახებ ვსაუბრობთ ამ ვიდეოში. რადარის ციფრული პლატფორმის სერვისებს შეგიძლიათ გაეცნოთ როგორც თავად გვერდის საინფორმაციო ფეიჯზე, ისე სერვისების ჩამონათვალში. ვებგვერდი გახლავთ ორენოვანი, ქართული და ინგლისური. ინფორმაციის დანაკლისის შემთხვევაში გვერდის ბოლოს განთავსებულია დახმარების ღილაკი. გაითვალისწინეთ, რომ მხოლოდ სამი მომსახურება ხელმისაწვდომია გარე მომხმარებლისთვის საიტზე გაწევრიანების გარეშე. საიტზე გაწევრიანების შემთხვევაში პაკეტის მფლობელისთვის იხსნება სრულყოფილი წვდომა ყველა სერვისზე, რაც გარედან არის აღწერილი. რადარის პლატფორმაზე გასაწევრიანებლად აუცილებელია გაიაროთ უმარტივესი რეგისტრაცია, შექმნათ მომხმარებლის იუზერი და პაროლი. სავალდებულოა ყურადღება მიაქციოთ და შესაბამისად გაეცნოთ ჩვენს კომპანიასთან თანამშრომლობის წესებსა და პირობებს, სადაც კიდევ უფრო დეტალურად არის აღწერილი მომსახურების ჩამონათვალი. ყველა პუნქტი თქვენთვის გასაგები და მისაღები თუ არის, მაშინ დაეთანხმეთ, რითიც გაგეხსნებათ წვდომა პირად კაბინეტს. პირადი კაბინეტის გახსნისთანავე ეკრანზე ჩანს მარცხენა მხარეს მენიუს ძირითადი პანელი, სადაც სამი მომსახურება ღიად ხელმისაწვდომია, ხოლო პაკეტის არჩევისა და შეძენის შემდეგ ყველა ღილაკი აქტიურია. ეკრანის ძირითად სივრცეში გამოტანილია შესაძენი მომსახურების პაკეტების არჩევანი, რომელიც ერთმანეთისგან მხოლოდ სანომრო ფონდით განსხვავდება, რაც დასტურდება თავად პაკეტზე დატანილი ინფორმაციით. პაკეტის არჩევის შემთხვევაში ანგარიშსწორება წარმოებს ჩაშენებული საბანკო ველის ფანჯარაში მხოლოდ უნაღდო ფორმით, ერთჯერადად სრული ღირებულებით, პაკეტის ერთწლიანი ვადის ამოწურვამდე. საიტზე რეგისტრაციისა და არჩეული პაკეტის შეძენის შემდგომ სავალდებულოა შეიყვანოთ თქვენი ობიექტის შესახებ ინფორმაცია ყველა გამოტანილ ველში. თუ თქვენს სასტუმროს არ აქვს რომელიმე დავატებითი სივრცე, როგორიცაა კაფე-რესტორანი, სპა-ცენტრი ან სხვა, შეგიძლიათ გამოტოვოთ ღილაკი და გადახვიდეთ შემდეგზე. თუ უკვე გაქვთ გახსნილი ველი, რომელ ღილაკზეც იმყოფებით, უნდა შეავსოთ სწორად, სხვა შემთხვევაში ინფორმაცია არ გააქტიურდება. სრულყოფილად შევსებული ინფორმაცია დაადასტურეთ ღილაკით. მენიუს ჩამონათვალში ღილაკი მთავარი აღწერს მთლიანი ბაზრის სასტუმროების და რესტორნების სტატისტიკის მონაცემებს. თუ გსურთ გაიგოთ კონკრეტულად საქართველოს რომელიმე რეგიონის ან ქალაქის ინფორმაცია, გამოიყენეთ ღილაკი პარამეტრები. თუ გსურთ აირჩიოთ კალენდარული პერიოდი, დააკლიკეთ ხანგრძლივობას. შესაძლებელია ინფორმაციის დათვალიერება დიაგრამების სახით. მენიუს ჩამონათვალის ღილაკიდან სასტუმროები. ყოველდღიური სტატისტიკა. ყოველდღიურად გამოდის წინა დახურული ერთი დღის მონაცემების შესაყვანი ველი, სადაც შეგყავთ ინფორმაცია მანუალურად თქვენს სასტუმროზე, რომელსაც იღებთ სასტუმროს წინა დღის რეპორტიდან. ინფორმაცია შევსების შემდგომ ავტომატურად გადადის მთლიან ბაზაში და შეგიძლიათ თვალი მიადევნოთ ღილაკს ინფორმაცია, სადაც დაინახავთ განსხვავებას თქვენს შედეგებსა და ბაზარზე მიმდინარე პროცესებს შორის, რაც მოგცემთ ბიზნესის დატვირთულობისა და შემოსავლების ნათელი ანალიზის შესაძლებლობას. იგივე გვერდზე გამოტანილ ინფორმაციაში იხილავთ მომავალი თვის წინასწარი პროგნოზის შესახებ ინფორმაციას, რომლის შევსების ვალდებულებაც გახლავთ ყოველ მიმდინარე თვეში, 20-დან 25 რიცხვამდე. წინასწარი პროგნოზი თვალსაჩინოდ არის წარმოდგენილი და ლაივ რეჟიმში ადგენს, რამდენად სრულფასოვნად მიყვება სასტუმრო პროგნოზით დადგენილ ციფრებს და როდიდან შეუძლია წარმატებით გადააჭარბოს პროგნოზირებულ ზღვარს. მენიუს ჩამონათვალში წარმოდგენილი სხვა ღილაკები თვალსაჩინოდ მარტივი სამართავია, რაც დამატებით განმარტებას არ საჭიროებს. გვჯერა, რომ ვქმნით თქვენთვის ღირებულ პროდუქტებს და გულწრფელად გისურვებთ წარმატებას.